საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ მხარეზე. არ მჯეროდა, რომ მარცვლა იონგიანი იყო ჩემს წინ და რჩევებს მაძლევდა. რომელი მღერის highway stars? შემღერი? წარმატები. ღრმად ჩაისუქე, იმიტომ რომ ამ სიმღერის შესრულება სრული თავდადება ჭირდება. მთელი ემოცია გარეთ გამოუშვი. ფოლს როცა სიმღერას დაასრულებ, ისეთი დაღლილი უნდა იყო, რომ ფეხზე ვეღარი. მაქსიმალურ ენერგიას ჩავდებ ამ სიმღერაში. და იანგელონის თქმით, ესეთ ბოლს უნდა იყო დაღლილი კატიოლე. ნუკა გვალია! Come on!
დავიწყო შეფასება მიშა. ხოთ მოვისმინოთ შეფასება. ლუკა. ლუკა შენ მოასარი ყველაფერი. ყველაფერი მოასრო ლუკა ამ სიმღერაში. პირველ კუპლეტში ტექსტი შეეშალა, ამაზე ბოდიშის მოხდაც მოასრო რა თავარია და მერე გაგძელებაც და აი ბოლომდე დაგვაჭედა ეს სიმღერა მთელ დარბაზს და ეხლა იმედი მაქვს მესიანიზმში არ ჩამომართვა თუ ვიტყვი რომ მე მიჭედებული ვარ ცოტათი ჯერ კიდევ. ეს ჩვენ არ გვაქვს აქ დავარცხნილი კონცერტების საღამო რა. დღეს არის hard rock live და ეს იყო ძალიან მაგარი ცოცხალი შესრულება. ყველაფერი იყო ცოცხალი და ყველაფერი იყო მაგარი. ლუკა, დიდი მადლობა. შენ კიდევ ერთხელ ძალიან მაგრად ხურავ ძალიან მაგარ კონცერტს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ასეთ შეფასებისთვის. ნინი. სოცხლად გადაკლაპა ამ გოგომ და შეგჭამა და მიგვაჭედა ყველა. ჩვენ მეც მიჭედებული ვარ ნამდვილად. ლუკა იყავი, აი შოკურად ძალიან მაგარი. იმხელა ენერგეტიკა მოდიოდა, იმხელა ემოცია მოდიოდა, ისე მაგრა შეასრულე და ახლა მივხვდი რომ შენ უნდა იყო, მე მგონი როკის დედოფალი, მე ესე მგონია. დიდი მადლობა. აქამდე სხვა რაღაცები მეკორა, მაგრამ ეხლა მივხვდი რომ შენ უნდა იყო როკის დედოფალი, მაგარი ხარ, ბილოცა. დიდი მადლობა. ბატონო ზაზა. ლუკა, შენ დღეს მე მგონი საბოლოო დამსხვრივი მით იმის თაობაზე რომ შენ მხოლოდ დიური ბალადების მომღერალი ხარ. შენ ხარ ძალიან მაგარი როკის მომღერალი, შემსრულებელი ძალიან მაგარი. და რაც ყველაზე მთავარია, შენ დღეს დაამტკიცე, რომ სერიოზულად უმიზნებ ამ კონკურსის ჩემპიონის ტიტულს. ეს არის ფაქტი. მადლობა. ჩემი აზრით, მე აქ რა ვიცი, მეოთხე, მეხუთე კლასიდან აქ დავდივარ ხოლმე კონცერტებზე და ესეთი ცეცხლი რომ დაენთოს ვიღაცა სცენაზე, მინახია ძალიან იშვიათად და დღეს ამის მომსრენი ვიყავი და ჩემი აზრით ეს არის დღევანდელი დღის საუკეთესო გამოსვლა. შენი გამოსვლა. ძალიან დიდი მადლობა. და მინდა ვთქვა ვისარგებლო შემთხვევით და ტელეეთერით მინდა მიმართო ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც გაისად ან შემდეგ წლებში აპირებს საქართველოს ვარსკვლავის სატელევიზიო კონკურსში კონკურსანტად მოსვლას. მე მინდა რომ გთხოვოთ, უყურეთ ნუკას და სხვა კონკურსანტებს, ისწავლეთ მათგან. ეს ხალხი რეალურად აწესებს ახალ სტანდარტებს ასეთი კონკურსებისთვის და ამიტომ აქ ძალიან ძალიან მომზადებულები უნდა მოხვიდეთ. და მე მინდა ასევე არ შემილია რომ არ თქვა ბენდის მიმართ. ბრავო ბენდი, მე ვამაყობ თქვენით. ძალიან მაგრები. იცით რატო ხარ მაგრები? იმიტომ რომ ჩვენ გვისაუბრია ამაზე, შეიძლება ეს ბევრმა არ იცის, თქვენ განსაკუთრებული გულით მოეკიდეთ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ თქვენ Deep Purple-ის მუსიკაზე გაიზარდეთ და ვიცი, აი გამეები არ გეძინათ, ისე გინდოდათ რომ კარგად გამოსულიყავით. ბევრს მეც არინეობდით, ბევრს რეპეტიციობდით და ამიტომ სული და გული დადევით დღეს, იმიტომ რომ Deep Purple არის ერთ-ერთი ჯგუფი, რომლის ინსტრუმენტალი შესრულება არის წარმოუდგენლად ძნელი. თან თქვენ ეს 5 დღეში გაქვთ გარჩეული, მე ვიცი და მართლა გმირები ხართ. ირაკლი, დათო, სანდრო, ოკა და რა თქმა უნდა დათო, დიდი მადლობა თქვენ, ვამაყობ თქვენით და არ შემილია დიდი მადლობა არ უთხრა სოფოტორო შელიძეს, იმიტომ რომ ის ურთულესი ვოკალური პარტიები, რომლებიც დღეს შეასრულეს ჩვენმა კონკურსანტებმა, ეს ფანტასტიკის სფეროდან არის. ამას უკვე თვითონი იანგილანიც ვეღარ მღერის, მე რა რო 70 წლის არის, მაგრამ არასდროს იანგილანი ძალიან ბევრი მსოფლიო დონის მომღერალი ესეთ დიაპაზონზე ვერ იღებს ხმებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველას დღევანდელი დღისთვის. და რუსთავი ორს პირველი. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევასცენო რომ ნიკა, ნუკა, რატო გედაგნიკა, ნუკაც რა ემოციურად ხო? ნუკა წინა ორშაბათს იყო ტურის ლიდერი. მე ძალიან მინდა რომ ნუკაც და ჩვენი კონკურსანტი ყველა იყოს ლიდერი. ამიტომ თუ არ რეაქტიურად ნუკამ დღეს შეიძლება დატოვოს პროექტი. ამიტომ ახლავე მოიმართოთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ ნუკას ნომერზე 093 7002.